სამართალში უძმინეს კაცივა ვაშ ამიწაზე უცოდველი დაოდივა მაგრამ თუ კი ჩემს მას უჭირს და ვარ აგივა მეგობრის და ქვინის დარდიმადი ვარ მაგრამ თუ კი ჩემს მას უჭირს ვარ აგივა მეგობრის და ქვინის დარდიმადი ვარ ადამიანი, რომელიც შეყვარებულია თავის საქმეზე, რა ვიცი, ესე მოკლედ გითხრათ რა. თავის ქვეყანაზე და იმ ადამიანებს ზე, ვისაც გარემოცვაშიც არის. თავიდან არ ფიქრობდი მსახიობობაზე, ვიყავი, ვაბარებდი უნივერსიტეტში მატერიალ ტექნიკური მომარაგების ეკონომიკაზე თან მანამდე ადრე ცეკავდი სამში სოფშილებში სტუდია მქონდა დამთავრებული და მე თვითონ იმ უნივერსიტეტის ანსამბლი გავაკეთეთ ესეთი იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი გადავედით იქ მოცეკავე უნივერსიტეტში და თვითონ იმ უნივერსიტეტში მოგვეხმარე რომ ჩაგვებარებინა და სადაც ყველაზე ნაკლები კონკურსი იყო, იქ შევიტანეთ საბუთები, ასე რომ. და მე მოხდა შემთხვევით, რომ ქუჩაში გამაჩერეს, რაღაც ფოტოები გადამიღეს, რაღაც ფილმზე დამპატიჟეს, რაღაც მთავარი როლი იყო, ამ ფილმს იღებდნენ ციმბირში, ნიაგრუზინსკაიაზე. და ასე 19 წლის თუ 20 წლის აღმოჩნდი თვითონ ციმბირში ამ გადაღებებზე, წავედით 5 თვით. ეს პირველი ფილმი იყო ჩემი წერილები ბამიდან მე დაუახლოვდი თვითონ აი ამ სფეროს რა იქ გავიცანი საოცარი ადამიანები გურამ ლორდქია კივი თოხაძე ჯემალ კახნიაშვილი ეს მსახიობები დანარჩენ და თვითონ ბამელები ასე ვთქვათ ისინი თამაშობდნენ ამ ფილმში ეს იყო თემურ ფალავანდიშვილის ფილმი რამდენია? ой. ტაიგა ჩემი სტიქია. აა, ისე ვარ ჩვენ ოჯახს. ერთხელაც არ შევიხედავ გასტრონომში. რა არის აქ კაცისთვის საჭირო? კარგი თოფი, ჭრელი ცული. ერთი კოჭლი მეგობარიც რომ ყავდეს, არც ეს იქნებოდა ორიგო. მოც მომიკრებს. სარაც გამირეცხავს, ხავს გამირჩევს. რა ბედნიერება იქნება, სადილის გაკეთებაც რომ იცოდეს. ეს უკვე მეტის მეტი მოინდომა. კარგი ფეხები ქონია, ხო მეცი? რატომ აღარ გაჭლობ? ჩექმა არ მაცია და იმიტომ. შენც იარე მე ფეხში შემო. ისე ვატყობ მოც საკითხი ჩემი მოსაგვარებელია ოჯახში. მოდი მიყურე. შემკან ბევრ ამას ისწავლე. მაშინ უნდა გემუშავა სადღაც არ გაგიცნა, რომ არ გაგცდენოდა სტაჟი. ჩაგებარებინა, ხო? თეატრალურ ინსტიტუტში და მომაწყეს თუმანიშვილის თეატრში მიმიღეს სტაჟის გულისთვის. ჯერ გამნათებელი ვიყავი, მე სცენის მუშა ვიყავი, მე რეკვიზიტორი ვიყავი მოკლედ იმ თეატრში და იქ გავიცანი მიშა თუმანიშვილი. და ბატონო მიშამ ხوار ჩააბარებო თეატრალურ ინსტიტუტშიო და მე უკვე ხა თავიდან არც ვიცოდი ვინ იყო ეს ადამიანი, მაგრამ მე რომ იმ გარემოცვაში მივხვდი და
მომეწონა თვითონ იქაური მომარეობა, თან თვითონ ის თეატრიც. მაშინ ჩავაბარეთ რა. სხვაშე ჩემთან მამა ჩემი დედა დაახტოვანებული არ იყო ჩემი გადაწყვეტილებით ესე. იმას უნდა და რომ უნივერსიტეტში გამეგზელებინა სწავლა მე, მაგრამ ვიჭირო წავოსულიყავი იქიდან და მოხდი თეატრალური ინსტიტუტში მქონდა დამიწერეს ხუთიანი და ამ ხუთიანმა განსაზღვრა ჩემი იქ მოხვედრა და ვიყავით ბატონ მიშას მოწაფეები. მერე უკვე ავი თეატრშიც თამაშობდი უკვე ინსტიტუტის პერიოდში, რაღაცა გარკვეულწილად, რაღაცა სპექტაკლებში შევყავდით ხოლმე რა. იქ მასიურ სცენებში და მერე უკვე რაღაცა პატარ-პატარა როლებიც გქონდა ხოლმე. ინსტიტუტის პერიოდში იყო სპექტაკლი, რომელიცაც საერთოდ გაგვიცნეს ვინა ვართ რა, როცა ესე ის დასრულებულ სპექტაკლს შეხედეს, იმიტომ რომ მანამდე სულ პატარ-პატარა ეწეოდებით ვიფარგლებოდით ესე ვთქვა და უკვე მესამე კურსზე ვითამაშეთ ედუარდო დე ფილიპოს ცილინდრი და იქ იყო ესეთი თეატრი სპარტაკი თეატრალური ინსტიტუტის გვერდზე. ახლა იქ აღარ არის ეგეთ, მაგრამ ჩვენი ჯგუფის გახსნილია ეს და ჩვენმა ჯგუფმა გახსენით ჩვენი სპექტაკლით რა. ეს მე იყო უკვე საკურსო დრაკონი. ეს ორივე სპექტაკლი მე თეატრალური ინსტიტუტიდან გადმოინაცვლა უკვე კინოსახიობთა თეატრში. ბატონო მიშამ წამოიღო ეს სპექტაკლები და იქ თამაშობდით ხოლმე. ჩვენი ჯგუფის სპექტაკლებს ესე თქვათ რა. მე უკვე იქ თავისთავად იყო ძალიან დიდი წარმატებული სპექტაკლები. აი დონ ჟუანით გავიდა ჩვენი თეატრი საერთოდ საზღვარს გარეთ, რომ კიდევ უამრავმა ადამიანმა გაგვიცნო ჩვენ. იყო ზაფხულის ღამის სიზმარი. ზაფხულის ღამის სიზმარი ისეთი ის გაგვიკეთეს რა ქვია რეკლამა ასე ვთქვათ, რომ თავად პიტერ ბრუკი ჩამოგზავნდა და ნახა ეს სპექტაკლი და მე მოუწოდა სხვებსაც, რომ ენახათ ეს საოცარი დადგმა ბატონ მიშასით და თითქმის ავიცი ჩვენი თეატრი
იაპონიაში და ჩინეთში აღფეთა, თორე თითქმის ყველა ქვეყანაში იყო და მოიარა დიდი გასტროლები იყო შემთხვევაში და ბევრი გწნობდა უკვე იქ უცხეთში რომ ჩავდიოდით ჩვენ. თვითონ თუმანიშვილის თეატრს. ჩვენ ვიყავით საერთოდ ერთ ენაზე მოლაპარაკე ესე ეძახდა ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნდა იკითხოთ და ძალიან ბევრი რაღაც უნდა ნახოთ, რომ საერთოდ ერთ ენაზე ვისაუბროთ. და ნუ ბატონი მიშა რო იყო ამ საქმეზე შეყვარებული აღრესად კი არა და თან უდიდესი პროფესიონალი რა ვიცი მე ესეთი სხვა არ მეგულება საერთოდ აი ამ პროფესიაში ამ გადასახედა რო წაი რა თქმა უნდა არიან დიდებული და საოცარი რეჟისორები ძალიან კარგ სპექტაკლებს დგან მაგრამ ის კიდე განსაკუთრებულად სხვა ვინმე იყო რა რომელიც იყო აი რა ვიცი ჩვენ ერთად ცხოვრობდა და რას ნიშნავს ეს რომ ჩვენ თეატრალური ინსტიტუტის პერიოდში ცოტა განებიურებულები ვიყავით რა. ახლა ბატონ მიშა სტუდენტები და რას გულისხმობთ, რომ თეატრალურ ინსტიტუტში არ აქვს ჩვენ აუდიტორია, სადაც ოსტატობა გვიტარდებოდა და ბატონ მიშა გააკეთა მოელაპარაკა რეზო ჩხეიძეს და კინოსტუდიის უკან მხარეს მულტგაერთიანება იყო და იქ დიდი ერთი ოთახი დაგვითმეს რა ჩვენ ორი დიდი ოთახი იყო ესე სადაც მოვაწყეთ მე ეს სცენა და თილიდან საღამომდე იქ ვიყავით ბატონ მიშასთან ერთად რა თქმა უნდა ღამეც იქ რჩებოდით აღარც სახლში აღარ მივდიოდით და იქ ვდგავდით რაღაცა სპექტაკლებს ჩვენ იქ გვეხმარებოდა რა თქმა უნდა ბატონი მიშაც აი საკურსოებს ვაკეთებდით ხოლმე ერთმანეთის სპექტაკლებში მონაწილეობდით მე ჩვენ გვაძლევთ ამის საშუალებას რომ ესე ყოფილიყო და მოკლედ ძალიან კარგი სტუდენტობა ჰქონდა რა ამ ხრივ ნუ მე თავისთავად მე ხა იქვე იყო კინოსახიობთა თეატრი და იქ რაღაცა გარკვეულწილად რაღაც სპექტაკლებშიც როგორც მიშა სტუდენტებს ისე გვაკავებდნენ ხოლმე მერე ისედან რამდენიმე კაცი გამოიყვანა ბატონო მიშამ თვითონ თავის თეატრში. მერე იყო ესეთი პერიოდი, რომ რაღაცა პერიოდი გაგვიცდა ბატონო მიშა მარტო იქაც არ გვაკავებდა, იმიტომ რომ დონ ჟუანი გააკეთა ოპერაში. და წამოიყვანა მე ლევან აბაშიძე და თემური გვალია. და დონ ჟუანში ფარიკაობდით ჩვენ. და ოპერას დაუყვებოდით დიდ თეატრში გასტროლებზე და რა ვიცი ბევრი განყავდით ამ ოპერასთან მაშინ ის პერიოდია როცა აი პაატა ბურჭულაძე თამაშობდა ლეპორელოს და მაშინ იდგავდა პაატა ფეხს დიდ სცენაზე რა ასე თქვა და მაშინ გამოჩნდა დონ ჟუანიდან და მეორე უკვე რაღაც მსოფლიო ვარსკვლავი გახდა და იქ ის პერიოდი იყო ზუსტად რა და დაუყვებოდით ამ ოპერას ხალხს თავიდან გაგვიკვირდა რომ როგითხა რომ ოპერაში იქ უნდა ითამაშოთ ჩემთან ერთად თუ სახთად დავთ მეთქე ხამა თუ სიმღერა მოგთ ხო ამ ოპერაში ჩვენ ვიმ გვამღერებდა ყოველ შემთხვევაში და პირველ დადგმაში თუმანიშვილის თეატრში დონ ჟუანი რო იყო იმ დონ ჟუანში ფარიკაობდით ჩვენ ვიჭები და ის ფარიკავე ვიჭები გადაგვიყვანა მოკლედ იქით დონა ელვირას წებს თამაშობდით შურის მაძიებლები ვიყავით და იყო მოკლედ ერთი ამბები რეჟისორი არის აბსოლუტურად ყველაფერი, იმიტომ რომ სახიობი ახლა რეჟისორის გარეშე ვერ შეძლებს, იმიტომ რომ გვერდითა თვალი აუცილებელია და თან თვალი როგორი თვალი ახლა კარგი რეჟისორს შეგძლია აი ბევრი რამ შეგძინოს რა მოკლედ შენ რა. ისეთან არის წარმოგაჩინოს, რომ აი შენ შეგიყოლოს შენმა მაყურებელმა. რა ვიცი, ახლა როგორ გითხათ, ახლა ორი სიტყვით თუ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ ეს ისეთი ხელოვნება, თან უნდა დაგინახოს კიდევაც ამ რეჟისორებს, სახიობები დამოკიდებული ვართ ამ რეჟისორებზე. იმას თუ არ მოეწონები, იჯდები ესე რა და გააცდენ ამ დროს და ჯობია რომ სხვა საქმეს მიხედო რა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში გვიმართლებდა ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის კარგ რეჟისორებთან გვიწევდა ურთიერთობა. ყოფილა ხოლმე აი ზოგიერთი რაღაცა სუსტთან ორთია, მაგრამ ის სპექტაკლები გამქრალა, ის ფილმებიც გამქრალა. არც არავინ არ აღარ ახსოვს. შეიძლება ერთმა პატარა რაღაც ეპიზოდმა დაამახსოვროს ყველა შენი თავი. ეს არის რა თქმა უნდა, როგორც რეჟისორის თავიდან დამსახურება, ისე მერე მსახიობის. უნდა ენდობოდე რეჟისორს ახლა. არის რა თქმა უნდა, ხანდახან ყოველთვის ესე ვერ ენდობი ორჭოფობ, აბა ზუსტად ესე გამოდის თუ არა, მაგრამ ეს უკვე მუშაობის პერიოდში უკვე ყალიბდება სიტუაცია, მაგრამ ხანდახან ვერ ციგებ ხოლმე. ისე გაერთობი ამ მუშაობაში, რომ
ვერიგებ რა არის ცუდი და რა არის კარგი, ხშირად ყოფილა ხოლმე ესეთი. Ну, გვერდითა თვალი გეუბნება რომ აი აქ ცოტა ზედმეტია ეს მოაშორე. რაღაცები მე შე თვითონ გენანება. რაღაცას რო იპოვი, გონია რომ კარგად ზიხარ ამ მომენტში, მაგრამ ზედმეტია საერთოდ ეს ყველაფერი. აი ამას ყველაფერს რეჟისორი ალაგებს რა. კარგი რეჟისორი ყოველ შემთხვევაში. საოცარი რამეა. კარგი პარტნიორი არის გარანტია შენი დიდი წარმატების. იმიტომ რომ პარტნიორი თუ არ ყავს კარგი, მე შენ გიწევს წვალება რა. აი ხა ვიტყვი ხა ძველ სახეობებზე ყოფილა ესეთი სახეობები, რომლებიც თვითონ თამაშობდნენ იმ პარტნიორს რა. იყო ხოლმე ესე რომ ის ისე შეიძლება შეფასებას ვერ აკეთებდნენ, აი საოცარი არტისტები იმიტომ იყვნენ დიდები, რომ თვითონ გამოყავდათ ეს თქო, რომ ისე აფასებდნენ იმის ნათქვამს, რომ ისიც შედგებოდა ხოლმე ის. ცოტა სუსტი მსახიობი. ჩვენ გვასწავლიდნენ ყოველ შემთხვევაში, ჩვენ ძვაში დარბილში გვაქვს გამზდარი უკვე ის, რომ სულ აკვირდებით ყველას და ყველაფერს. მიხრა მოხრაში, ინტონაციაში, ქცევაში, გამოხედვაში, შეფასებებში, ჩაცმულობაში, ვარცხნილობაში და ასე შემდეგ რა, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენი რაღაცა პროფესიული ის არის, რა ქვია, ჩვევაა რა. ესე რომ ყველას ყველაფერზე ვაგვირდებით და უყურებ. შეიძლება ის ვერც ხდებოდეს, მაგრამ ვცდილობთ რომ შეუმჩნეველი დარჩეს ეს ყველაფერი. აი ძალიან კარგი მსახიობიო ამბობენ და ესეც არის, ის არის ვინც როგორ რა ნიჭიერად უსმენს. იმიტომ რომ ეს მოსმენა მარტო ინერტული მდგომარეობა არ არის. მოსმენაში შენ მოქმედებ. და ეს მოქმედება შენ თვალში ჩანს, შენ ხერხემალში ჩანს, შენს ქცევაში, სუნთქვაში, ყველაფერში ჩანს. და ყველაზე საინტერესო ადამიანი როგორ უსმენს. ის კი არა როგორ საუბრობს და როგორ ამბობს. ის მეორე უფრო საინტერესოა თუ როგორ უსმენს რა. გემოდით. არა, თავიდან არ ვჯერა, თავიდან. აი აქ სკამზე დაგუძანდით რომ შემოყავთ. ისეა. ამოდით, ამოდით. ვიცით, მან რატო შეგდები? რატო შეგდები? ტაში იქნება. გასაგებია ტაში, მერე. გამარჯობა. კარგი ყურადღებას თუ მიაქცე. ცა. თავიდან, თავიდან. კარგად მოდიოს. აა. ეგ გავიცი. ასაგებია ტაში, მე. გამარჯობა. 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 თქვენ აქ
თქვენ აქ ადრესს მოგიხართ? ალბათ. ადრესს მოგიხართ? არა, სიმონ. არა, ალბათ კი არა, უთუოდ, სინო. უთუოდ, სხვა კილოთი უთუოდ. კი, მაგრამ ალბათ მომეს. ვეთი ალბათ იქნება თუ უთუოდ. განაგცეთ, განაგცეთ. თქვენ აქ ალბათ უთუოდ პირველად. არა, ასეთი ხასკას ალბათ ასეთი ხასკას საჭირო არის, აი მივისმინეთ. გამარჯობა. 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 აჰ, მაგრამ თქვენ უთუოდ ალბათ პირველად ხართ? თქვენ აქ ალბათი დაპირვება სიხარული. არა, სიო. არა, სიო. მეტი პლასტიკა ხმაში. მაშასადამე ადრესს. მაშასადამე ადრესს. დადი, მიდი. მაშასადამე ადრესს. მოვიზვირე კაცო. აი, ხაბი. აი, გიბაგე. გამარჯობა. აი, გამარჯობა. გამარჯობა. მოვიზვირე. გამარჯობა. ამპლუას განაგებენ რეჟისორები. რაღაცა იალექს მოაწებებენ და ნუ თავისთავად შეიძლება რაღაცა არც არსებობდეს ზოგიერთი სახე ამპლუაზე რო საუბრობთ, აგერ იპოლიტე ხვიჩიას სულ უნდა რაღაცა დრამატული როლების თამაში. ხო, ახლა რიჩარდის თამაში უნდა და ამბობენ ახლა და წარმოვიდგინოთ ახლა რიჩარდში როგორ შეიძლება ყოფილიყო იპოლიტე ხვიჩია, მაგრამ ის იყო საოცარი მსახიობი. როგორც აი კომედიური ჟანრის, ისევე დრამის და ყველაფრის, ახლა გავიხსენოთ მისი როლები, თუნდაც იპოლიტე ხვიჩიასი, აი დათა თუთაშხიაში, როგორი მამაძახს ნაძირალას თამაშობს, აი განგაში როგორია იპოლიტე და კიდე რამდენიმე ფილმში. მარტო არ არის სულ ესეთი, იმიტომ რომ მაგრამ დაინახეს იმის ამპლუაში ესეთი რაღაცა კომედიური და კომიკური ჟანრის ადამიანი და ბევრმა ფაქტიურად ახლა ცოტა გადაიღეს რა, ასე ვფიქრობ რა. და ნუ ახლა ხა ჩვენი პოლიტეზე ორი სიტყვი თქვით, თორემ ფაქტიურად მსახიობს ქმნის ის გარემო, ის სპექტაკლი და ის რეჟისორი რა. ესე ამპლუაში უკვე მე მაყურებელმაც უნდა განსაზღვროს ის როგორი ამპლუის. Thank you.
ხანისტებს გაიყარა და ნუ გაიყარა. იმენ მომარაკურიერი. იმენ მომარაკურიერიო. ოიკო, რო არის ხანი სახში მოვიდა კურიერი და გაგმოცა ეს ყავილები. მოიცა როგორ გამოდო? ჩვენ რო ვიწყებდით იქ ეგეთი სიყო რა ქვია დამოკიდებულება საერთოდ რომ თვითონ ბატონი მიშა იყო ესე რომ იქ არნო ყოლოდა არც დედა არც мама არც ოჯახი არც შვილი არც არავინ იყო ეს ყველაფერი თეატრი და დილიდან საღამომდე მარტო ერთი საქმის კეთება რასაც აი ეს სპექტაკლი ქვია და რთულად ხანდახან ძლიერად მისაღწევი იყო ეს ყველაფერი ძალიან დიდი შრომის და ჯაფის ფასად დგებოდა ეს ყველაფერი აი მასავით ვიყავით აი გადეგილებივით მარტო იმისთვის ვარსებობდით რა ნუ მე უკვე რაღაცა რა თქმა უნდა მაშინ ახალგაზრდები ვიყავით მე გაჩნდა სხვა პრობლემები რაღაცა გაჩნდა ცოლი შვილები სხვა ინტერესები ხა იმიტომ რომ ვიღაცას რაღაცა უნდა ყურადღება უნდა შეშემდეგ ასე მრავალჯერ და არ გამოდიოდა ისეთი ზედ მიწევნით მეტი ყურადღება საერთოდ ამ სპექტაკლების მიმართ. სხვა ინტერესები გაჩნდა, ნაკლები მოთხოვნები გაჩნდა უკვე. დღეს ახლა როგორც ხედავ, ძალიან სწრაფად აკეთებენ სპექტაკლებს. ცუდი არ არის, კარგია ეს, მაგრამ აი ხარისხობრივად ბევრი რამე არ მომწონს მაგალითად მე რა. აი როდის ნახე კარგი სპექტაკლი, აი უკვე არ მახსოვს. აი ესეთი სპექტაკლი რო შვანტელს დაგიმის და რაღაც აღაქფთოვანებს და რო ხვდები რომ ეს როგორ გააკეთა თქვათ. აი როგორ მივიდა აქამდე რა. თორე ნიჭიერ სპექტაკლებს უყურებ რა. აი ნორმალური სპექტაკლია, კარგი სპექტაკლია, სახალისო სპექტაკლია, ბევრი ვიცინეთ რაღაც ესეთია. ეგეთები კი არის. აი სულის შემძრელი რაღაცა რო ხდებოდეს ესეთი ეგეთ ნაკლებად ხედა. რა თქმა უნდა მაყურებელს განაგებს ის მსახიობი რა. რასაც აჭმევ ისეთი გემოვნება ექნება იმ მაყურებელს. აი ხა რას თავაზობენ მაყურებელს? დარე ხარისხის რაღაცა ისეთ საუბარს რაღა ტელევიზიიდან ვიტყვი აი ვარცოფივით მოდის ეს რაღაცა აცა პროვინციულის გახდა მოდური რა ეს მეტყველება თითქოს დასცინიან ამ პროვინციალის მაგრამ თვითონ რაღაც ამით ახითხითებენ ამ ადამიანებს და ნუ ხა აი ღირებული რაღაცა ისეთი ძალიან იშვიათად თუ გამოჩდება რაღაც ეკრანზე რა აი მომწონს ძალიან ახლა უკვე აღარ უყურებ ხოლმე აი ფილმებს დოკუმენტური ფილმებზე უფრო მეტად ხარია ხოლმე უყურებ რა ამ დოკუმენტურს იმიტომ რომ ეს არის ნაღდი და არ არავინ არ მომატყუებს რა ვიცი და ნიჭიერად გაკეთებული აი მხატვრულ დოკუმენტური მასალები ყველაზე მეტად მომწონს. აი კაი პროექტი იყო სხვათა შორის კარგად აკეთებდნენ ბიჭები, ახლა რა ვიცი, გაჩედენ, გააგზელე საქართველოს ისტორია, რაღაცა პატარა მომენტები იყო ესეთი კარგი. მაგრამ ამ ხალხსა იცი რა აი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ მიაჩვიეს უკვე რა. აი ხა თეატრი ადრე არ დაუსტვენდნენ. ეხა აი სიხარული განაცუდათ კი არ გისტვენენ. რო დაგისტვენდნენ ესე ცუდი იყო ეხა. რაღაც სტადიონზე უსტვენდნენ ხოლმე, რომ არ მოეწონებოდათ რაღაცა და. ეხა თეატრი დაიწყეს ტვენა. ტაშის მაგირად, აბრაოს მაგირად, რა და უსტვენენ, იმიტომ რომ თავიდან ვერ მივხვდით და მე ეხა თურმე არის ეს სიხარულის გამოხატვის საშუალება, მოწონების საშუალებად უსტვენენ ეხა. რა ვიცი. მოკლედ მაყურებელი თუ არ გაზარდა ის დაგისტ. ვინ არის? ისევე ვარე, გიორგი ვარ, ნუ ბალას მეზობელი. მოგზარდი, მოგდი. მოდი გიორგი, მოდი, მოდი, ტელი, ჩიკა მოგიმენე. ვინ მიგრე? რა სიმა დღეს დევები მუშაობთო? თქვი გე, ეს რა. ამ ჩემ ფეხებში ის და და. ო, შე. დინამიკა ესე, შესაძლებელი, მოსალიგებელი, რა გამოა ალბათ, მეზობლები ვარ. ერთად უნდა მივიდეთ, ერთად დავიცხოვროთ. და რა დამშვიდა. რა. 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 რა.
ჩემო, სოდე. იმო მე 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 მე. ადრაგალე, კაბლონე. კენი, ნეოდენი ქეთობა. სადა? უცხოა დაიწყო რა? ები გონორე შეკომ ქეთოზე. არი მოგედეს. სულია, რა ხადება შეფტი ქეთოზე. სწორება ასეთი. არადა. მეზობელი, ეს ისეთი რამეა. კირია, კირია, ეს მეზობელი დაგიკება ყოჩი. მე იქებს, ასე სამიდა მეგობარ. აბა, გამიმე. აი ბრუნო, ეხლა ავარია თქვენი პრობლემები მოვარდეს. ე, ჩემო, აღარჩიო აკნა. ბატონო, ესეთი. შენ გაბადია. ამაზე მოყარები მეტეს. ყველას გინდა ჩვენი შვილები ბედნიერები იყვნენ, ჩემო კაცო. სადიპოა ეს? აი ეს გადასწრებული გარდმინი ადამიანი. სადი ლუიზა მეუბნება. ჩემინა ხსოვიარი, გასაკეთებ ხსოვს. ქალების რიგი მიდის და მოდის მაღაზიდან. მეუბნები შვილო, რა გინდა მეუთხარი ეს თავჩოული გადასწრებული ადამიანები. ნიჭიერიო, ნიტომ ხატარიო. ხატარიო, ნიჭიერი. ჩემი ნატოკა დახატა. აი ჩემი ნატოკა დახატა. შეშველი. აა, სვამამო. აი სვამამო. შემაძიძე, აი მაგას მაგას და კონკრეტი ცოლო მე შეიძლება ხატრობის მეორე არაფერი ვიცი ქალბატონო ნელი მაგრამ რომელ კაცო ხატავს შემამაცხვენებული რაღა შიშო ქალებს ხატავ აი კიდე დახატები ბოლოკი დახატები არადა ჩემი ლუიზა მეუბნება ისეთი ბიჭი შეგირჩიეთო ისეთი ბიჭი აი ყველანაირად დადებითი ადამიანი დადებითი აკაბულა აი აცუნახა აცუნახ არაოდა მოგორჩა გამიმარჯო სამა გამიმარჯო ბატონო ისე თუ რა ქნა კონტექსტ მანეჯერ ფედერაციას გამოყოფა აი გეუბნებით მე და ჩემი პოლიტიკოს მაგაგიძე გეუბნები მე რა იქნებ არის სტატისტი არის ო არა არის მე მე ო მართალია ერიკო მართალია და გაიცნო გაიცანი შეკარო გაიცანო აი ლაპარაკი კაცურა მარტო იმ შენი ნაცესავის ჩვენებებს და ხოლმე ეს არის არა შევწვდილი იქნებ საერთოდ აი ჩვენში ხავს მეგობარი ხატა ბატონო გიორგი სამი შვილის мама სამი შვილის მამა ხატარი კოდიკო ხატარი ხატარის ხატას ხატოს მე ძალიან ქალების ხაფაში ლუიზამის კაპიკაზაზე ცოტა. კარგი. კი, აი ეს. ისრალი, სალადორი როარი, ქალ საქმეზველი, და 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 დაიცა ოზმა. ხაფაში შეიძლება. აი, ეს ყველა ფაზა ჩილონიანი ფიზიკოს. ტოჩკა, ტოჩკა, საფიტა ეს მეტი არაფერი დაუკვირდება, მაგრამ ახლა ხარ მესუთექს შოუ. ფიზიკოს. ფიზიკოს. აი, აი და აი ბატონო ქართველი ქართველი ყურადღებით რადები არის ორა ჩემო გიორგი ოდი ოდი ახალგაზრდა ქართველებს გამოგვიგებთ აი იმასაც კი ვიგო გავიჩნო ჩავეფუტო მე სულ მეღარ მომიშორე მომიდე ჩემი აბა ვიცი მე ჩემი აბა ვიცი მე მომიშორე აბა ლუიზა მეუბნება ლუიზა გასაგები ლუიზა სამები ოდი და ეს საიდან იცი ლუიზა ინფორმაციოს ასეთი უარყოფითი არის. ლუიზა, დაგანი მეგობარი. კარგი ახლა. კარგი, რაღი. ამას დაგიჭირდი. მეგონი, მეგონი აუშენდოდა. აა. ნახე, ვინ მოვიდა? მოდი, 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 მოდი. ბატონო, ვინ მოვიდა, კოტე? კოტე. ჩვენი შვილის მეგობარია ბატონო გიორგი. ო, დიდო. კოტე, ნახე. მოდი, მოდი, სადაში არ მე საწო გადაგვრია სიზმარა. ბატონო,
სადაც შენ განმარტოვდები და შენ ფიქრობ რაღაცა მაღალ ღირებულზე. აი იმ პიესაზე, იმ ადამიანებზე, იმ ცხოვრებაზე რაღაცა გარკვეული პერიოდი ხარ ვიღაცის ტყავში. და ალბათ ვიღაცას მოუწოდებ იმ სიკეთისთვის, იმ სიხარულისკენ, იმ სიყვარულისკენ. ეს არის დიდი საშუალება რა, ეს არის ზიაწეული სცენა, საიდანაც შეგიძლია აი თქვა იქადაგო რა, ბედნიერება და სიკეთე. პარანოზე, აი ეს ხოლმე როგორია? მოკლეა რა, მოკლეა. არა, მოკლეა. კაცმა უნდა ისარგებლო დროთი დროები. ზიმავლე ბადეში, აი გიოდა, აუე, დაიდიო სიტიკაბოება. I'm gonna go get some more.